რას ჩამოიყვან კორეიდან 20,000 დოლარად? სამიდანული ტურბო დიზელი ძალიან სწრაფი და ძალიან გამძლეძრავი 8 სიჩქარიან ასევე გამძლე კლასიკურ ავტომატთან ერთად წყვილში. წვაკი ქალაქში 12 ლიტრი. ძალიან უცხო და უხეში წინა მხარე და წინა პარკინგ კონტროლი. დახვეწილი უკანა მხარე და უზარმაზარი, დაიცა საბარგული სადა აქვს? დახვეწილი და ლამაზი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი. ჭკვიანი გასაღები, ლუქი, უკანა სავარძლების გათფობა და ჭიქის ჩასადები. ულამაზესი ხის იმიტაცია, ალკანტარა და სავარძლების მეხსიერება. სავარძლები და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. წინა სავარძლების გათფობა გაგრილება, საჭის გათფობა და 360 კამერა. ულამაზესი სიჩქარეების დაფა, რომელიც იცვლება რეჟიმის შეცვლისას და head-up display. ეს იყო 2019 წლის Kia Mojave მაქსიმალურ კომპლექტაციაში, ფასი კი საქართველომდე 20,000 დოლარი.